Mogi sono di un'altra parte, mi copro per me, urlo a Ertitu chemdek rogorc kna dagebundi chemi morgi akhali videoti ertitu gavida mas chemdek ra chem zarze akhali video vardadebula nu uke titmis qola videoshi vimeoreba mas magram მე დიმაქვს აწი აღარ მომიწევს ამის თქმა, რადგან ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ კვირაში დავდო მინიმუმ ერთი ვიდეო მაინც. ამ ერთი თვის განმავლობაში მოხდა ძალიან ბევრი კარგთან ერთად ძალიან ბევრი ცუდიც. როგორც წინა ვიდეოში გითხარით, უნდა წასულიყავი სოფელში და იქ უნდა გადამეღო ჩემი მორიგი ახალი ვიდეო კლიპი. გადავიღეთ კიდევაც, მაგრამ სამწუხაროდ ისეთი არ გამოვიდა, როგორცაც გეგმავდი და საბოლოოდ ეს პროექტი ჩაიშალა, მაგრამ ამის და მიუხედავად მაინც გამოვა ახალი სიმღერა და გამოვა უფრო ხარისხიანი, რადგან უკვე ვაპირებთ ჩავწერო ეს ყველაფერი სტუდიაში. როგორც უკვე შეამჩნიეთ, ყურზე მიკეთია საყურე, ვიცი ეს ბევრს არ მოეწონება, მაგრამ ნუ რას ვიზამთ, ეს იყო ჩემი პირადი სურვილი. მე ვარ თავისუფალი ადამიანი და როგორც მინდა ისე მოვიქცევი და რასაც მინდა იმას გავაკეთებ, ჯერა ჩემი გამომწერების, ჯერა რომ ისინი გამიგებენ. კიდევ ვაპირო სამომავლო თმების გაზდას და უნდა გავიკეთო კიკინები. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ეს ყველაფერი იყო ხუმრობა, რავით არის საყურის გაკეთებას არ ვაპირებ. როგორ დაიჯერეთ, რომ მე ნამდვილი ტრადიციების მიმდევარი ქართველი ადამიანი ამ მსგავსობას ჩავიდენდი? ტანო, ტატანო. მოკლედ, მეგობრებო, სანამუშოლოდ ვიდეოს თემაზე გადავიდოდეთ, მინდა გაგაცნოთ ერთი ახალგაზრდა ქართველი რეპერი, საბა კავკაზ, რომელიც ამჟამად მოღვაწეობს გერმანიაში. ახლახან ზადო ამ ადამიანმა ახალი ვიდეო კლიპი და ჩემი თქმა უნდა იქნება, ავიყვანოთ ეს კლიპი მინიმუმ 10000 ნახვაზე. სიმღერის ლინკი აუცილებლად იქნება აღწერაში და ჩემი თქმა უნდა იქნება ყველანი გადავიდეთ. ჩვენ დღეს აქ ამ ოთახში, ამ ვიდეოში, ამ არხზე ვისაუბრებთ ერთ-ერთ დაჯგუფებაზე, სექტაზე, რომელმაც შემოაღწია ქართულ YouTube სივრცეში. ვინ არიან ეს ბარბაროსები, რა უნდა რაზგვერდიან ამას, სულ ცოტა ხანში გავიგებთ. დიახ, მეგობრებო, არ მოგესმათ, ჩვენ დღეს აქ უნდა ვისაუბროთ ქართულ TikTokerებზე. ქართულ TikTokerებზე. შენც ბრუტუს. დაახლოებით 2 წლის წინ ისეთივე ტრენდული გახდა ქართული ქოვები, როგორც დღეს ქართული TikTok-ი და TikTokerები არიან. რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? ჩემი აზრით, ამ ყველაფერში ძალიან დიდი როლი ითამაშეს ქართულმა YouTuberებმა, რომლებმაც არაერთი ვიდეო მიუძღვნეს მათ და მე მინდა მომენტისთვის სარგებლო და მადლობა გადაუხადო ამ ადამიანებს, რომ არა ისინი მე შეიძლებოდა ამ ნიჭიერი ხალხის შესახებ საერთოდ არ გამეგო, რომლებსაც ჩვენ ქართულ TikTokerებს უწოდებთ. ჩვენ მიწასთან გავასტუმრებთ ქართულ TikTokerებს. იქნება მათი სრული განადგურება. არა, მეგობრებო, არ იქნება აქ არავის განადგურება, არც გაკრიტიკება, არც შეფასება. უბრალოდ ნახავთ რამოდენიმე ქართული TikTokerის ვიდეოს და მიუდგებით ამ ყველაფერს იუმორით და იმედი მაქვს თქვენს მიიღებთ იუმორის სახით. ოკეი. ახლა კი ბევრი რო არ ვისაუბრებ, პირდაპირ გადავიდეთ ვიდეოებზე. მოკლედ, მეგობრებო, დღეს მოხდი ავარიაში და სიკვდილს გადავრჩი რა. მოკლედ, მეგობრებო, დღეს მოხდი ავარიაში და სიკვდილს გადავრჩი რა. ასე რომ მიყურეთ ცოცხალს. ასე რომ მიყურეთ ცოცხალს და ისიამოვნეთ მომენტით. დღეს პირველი მაისია, მოტყვება ხალისია. They ask you how you are, you just have to say that you're fine when you're not really fine, but you just can't get into it because they would. დღეს პირველი მაისია, მოტყუება ხალისია, ზეჩადის დაისია, ეს ვიდეო ლალისია. აი ეს არის, მეგობრებო, ქართული TikTok-ი და TikTokerები. მე რა კომენტარი გავაკეთე? მე რა შემიძლია? Здорово, бандиты. Здорово, бандиты. Мне რა კომენტარი გავაკეთე? Ты мне
Demental, demental. შენი სარგინდა. ოკეი. აი ეს სავარაუდოდ არის გოგო. გამორიცხული არ არის რომ ბიჭის იყო ეს, მაგრამ თლად მოკლედ აღარ გვინდა მეგობრებო ამის ყურება. მორჩა საკმარისია დღეისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ იმ სიმღერის ლინკი აუცილებლად იქნება აღწერაში და ჩემი თხოვნა იქნება, უბრალოდ დავაჭიროთ ლინკს და ავიყვანოთ მინიმუმ 10000 ნახვაზე. და თუ ჩვენი დღევანდელი ვიდეო მოგეწონდა და თუ გინდათ, რომ კიდევ უფრო ხშირად გამოვიდეს ვიდეოები, მაშინ ეს ვიდეო აუცილებლად დავალაიქოთ. დავაკომენტაროთ და იქნება ყველაფერი ისე როგორც უნდა იყოს. თქვენთან ერთად იყო ლუკა გვარაცხელია YouTube-ში ცნობილი როგორც ლაგბოი. მოკლედ მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.